გლეხი და ბატონი. იყო და არა იყო რა, ერთი ბატონი და გლეხი იყვნენ. გლეხი მჭედლობდა და ბევრ ფულს იღებდა. ბატონს შურდა. ეს გლეხია, მე ბატონი და ის მჯობს ფულის აღებაშიო. ადგა და ბატონმაც გამართა სამჭედლო. დაიწყეს მჭედლობა ბატონმა და მისმა მოურავმა. გამოიარა ერთმა გლეხმა. ბატონმა ჰკითხა: სადმე დიხარ გლეხო? სამი ცალი ორმის თვალის რკინა უნდა ვიყიდო. მე იაფად მოკრიდიო. რას გამომართმევო? ათ თუმანსო, პასუხა ბატონმა. კარგი, ოღონდაც ცუდი არ გამიკეთო, უთხრა გლეხმა. ბატონმა დაიწყო გაკეთება. ჩერ გაახურა რკინის ნაჭერი, კვერა, კვერა და უთხრა გლეხს. სამი ვერ გამოვა, იქნებ ორი გამოვიდესო. გლეხმა უპასუხა: გააკეთე და რაც გამოვა, იმის ფულს მოგცემო. ბატონმა კიდევ ერთხელ გააცხელა რკინა. აკაკუნა, აკაკუნა, კვერა, კვერა და უთხრა გლეხს: ე, გლეხო, ამაში ორი კი არა, იქნებ ერთი გამოვიდესო. გააკეთე, რაც გამოვა, გამოვა, ფულს მაინც მოგცემო. კიდევ გააცხელა ბატონმა რკინა. კიდევ კვერა, კვერა და უთხრა გლეხს: ე, გლეხო, ერთი რკინა კი არა, იქნებ გუთნის სახნისი გამოვიდესო. რაც არის არის, გამიკეთე როგორმეო. ბატონმა ისე ვაანთო ქურა, გააცხელა რკინა, მთელი ძალით კვერა, კვერა და კვერა, მაგრამ არაფერი გამოვიდა. გუთნის სახნისი კი არა, იქნებ გუთნის საფხეკელი გამოვიდესო. მე სანამ საფხეკელას გავაკეთებდე, შენ წადი და ფული მოიტანეო, უთხრა გლეხს. გლეხი წავიდა, თან ერთი დიდი სახრე მოიტანა. ბატონმა მოურავი გააფრთხილა. ფული რომ მოიტანოს გლეხმა, უთხარი: დაუმატე, დაუმატე თქო. გლეხმა ფული მიაწოდა მოურავს. თანაც სახრე გადასცხო. დაუმატე, დაუმატეო, დაიძახა მოურავმა, როგორც ბატონისგან იყო გაფრთხილებული. გლეხმა სახრე კიდევ დაუმატა. ბატონი გაიპარა. ბევრი ეძება გლეხმა ბატონი, მაგრამ ვეღარ იპოვა. ქულით კი უნდოდა ეცემა. განა არ იყო საცემი.